Patumeli მეთევზეები სანადირო სეზონს აჯამებენ და ამბობენ რომ პრობლემები რაც მათ თევზის მოპოვების დროს წლების წინ ჰქონდათ უცვლელია. ისინი კვლავინდებურად სხვადასხვა თევზაობისათვის განსაზღვრული 300 მეტრიანი ლიმიტის გაუქმებას მოითხოვენ. მეთევზეებმა დღეს საპროტესტო აქცია გამართეს და გარემოს დაცვითი უწყებები უყურადღებობაში დაადანაშაულეს. აქციის მონაწილეები საქართველოს პარლამენტის მიერ თევზის ჭერის შესახებ მიღებული კანონის გადახედვას მოითხოვენ. მათი თქმით რამდენიმე მეთევზე უსამართლოდ დაჯარიმდა. აქციის მონაწილეები აცხადებენ რომ იმ შემთხვევაში თუ კი მათ მოთხოვნებს გარემოს დაცვითი სამსახურები არ გაითვალისწინებენ, ისინი პერმანენტული აქციების დაწყებას გეგმავენ. უფრო ვრცლად თემის შესახებ მომდევნო გამოშვებაში გიამბობთ. არ გიშვებენ 300 მეტრის ზემოთ გვაჯარებენ, ჯარიმებია ძალიან დიდი, ვერ სწვე ვერ ხალხი ამ გადასახადს და მოგცენ იმის უფლება, რომ ჩვენ ევიდეთ მაღლა და ვითევზაოთ. Тут ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ჩვენ მიმართავთ არასამთავრობო ორგანიზაციას, მიმართავთ სოფლიოში ყველა იმ ორგანიზაციას, რომელიც დაინტერესებულია ამ საკითხით, რომ ჩვენ მოგვცენ იმის საშუალება, რომ ჩვენ გავაკეთოთ და ვიმუშაოთ, ორი კაპიკი შევიტანოთ ოჯახში თვითონმა ჩვენ დაგავა. მეთევზეების მოთხოვნა, რომ მცირე საშუალება ეს ნავი როგორც არის მეთევზეები ეთხოვენ, რომ გავიდეს ასე 1500-2000 მეტრამდე სიღრმეში, რომ მაინც ლუკმაპური რო იშოვებს, რომ დაიჭიროს თევზი. იმიტომ რომ ეხლა ზამთრის პერიოდია, როცა სიცივეები არიან, თევზი ნაკლებად შემოდის დაბალ წყალში. დამაჯარიმენ 550 ლარით, 200 მეტრო შეგაძამართვენ, რომ გადაეცა სახელმწიფოსო. უფლება ხონდეთ მაგდენი არ ვიცი მე. 650 მეტროში ვიყავით ლა. მე არ გამიზომია, მაგრამ რა დარმა ასე დაიმასნა.